ავირჩევთ ვიღაცებს, დავსვამ ჩვენს კანონმდქმელებს და მერე გახვალ აქ დიღომში და ნახავ ბიუჯეტის ფულებით არის აშენებული ყველაფერი და ქურდობით და მამაწაყლობით. ა? ქრისტიანები მართლმადიდებლები. მთავარია აგერ დედახმარა ვიღაცებს და ტაშუკრავენ დიდი და პატარა და შენ ხმას კი იღებ და გაგაგდებენ აქედან. მაგრამ არაფერი, აცდუნებს გონება. გონება აცდუნებს და მაგრამ ჩვენ რჯული გვეუბნება რას? ისმინე ღვთის სიტყვა. ეს რას ნიშნავს? სმენადობაშია სიბრძნე. აი თუ არ გესმის ღვთის სიტყვა, არ მიენდობ იმას, არ ახვით ცდუნებებს გეუბნება. ფუფუნებაში ყოველი წამი, ყოველი დრო, ყოველი წუთი არის ფუფუნება შენთვის. სიხარულია შენთვის და როგორც კი პატარა შიგრირება ტვინში რაღაცა, ხო, დაგჩრდილავს. იმიტომ რომ როცა კაცი სოფელს ტოვებს და მორბის იქიდან რა და რა მიიღო, აი იმაზე უკეთესი არ. რა მიიღო? სიცოცხლე დატოვა. ვერ ხვდება ამას. იმიტომ რომ სიძარმაცემ შეიპყრო. აცდუნა და ჩამორეკეს ეს ხალხი იქიდან აქ. ხო და შეუშვეს ეგ 23 სართულზე. 31 სართულზე. მოუხდება იმ მამაბაქარს, მოუფუშტა ლიფტი მეთოთხმეტე თუ მეთვრამეტეზე ცხოვრობს და აღარ დადის ფეხით გასხდა შუაზე. ხო მესმის? და იქ ქედაში ცხოვრობს მიწაზე. იქ კარგად არის. ხო და ჩვენც ასე ვართ, ჩვენც. აი ეს და გვემართა ჩვენ. დაგვმართეს ეს რატომ იცი? იმიტომ რომ ჩვენში, ჩვენ ფიქრებში შემოიჭრა სიყრუე, შემოიჭრა სიბრმავე და შემოიჭრა ფუფუნება. და მერე კახელები, იმერლები, მეგრელები, რა ქვია მაგას, რაჭველები, ლეჩხუმლები, კიდე დამოუკიდებლები არიან და იქით კიდე სვანები და მოვიდა შევიკრიბეთ აგერ ამ თავგომბალა ქვეყანაში. და ვიმკით ამ ჩვენ ცდუნებისგან მიღებულ რჩევებს, საქმეს და მერე ვერაფერს ვერ ვაკეთებთ. მაგრამ კიდევ ვამბობ, ვინც ისმენს ღვთის სიტყვას, და დაიტოვებს თავისთავად, მე ვფიქრობ, ამის მერე იწყებს იგი უფალთან საუბარს. და უფალი გამოიყვანს იმ ეკლიან გზაზე, რასაც ქრისტეს გზა ქვია და იმ სისუსტესაც დააძლევინებს, რომელიც ჩვენ დაგვემართა. კი არა, ჩვენ მარტო ჩვენ კი არა, ჩვენს მამებსაც და დედებსაც დაემართა. ხო და მისცემს მონდომებას ზაქესას და მისცემს.